მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Brawl Stars, ეს არის უკვე მეორე ეპიზოდი. სანამ ვიდეოს დავიწყებთ, თხოვნა რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო და მოდი დავიწყოთ. მოკლედ, ბრავლერებში დღეს დავაგდეთ ფრენკი და გუშინ დავაგდეთ ედგარი და რამოდენიმე დღე რო გავიდა ავიყვანეთ ჩვენ 9 power hard landing fisticuffs-ი. მგონი hard landing-ი ჯობია. ნუ მოკლედ ხო. ესე ვიყიდოთ ედგარის, არ ვიცი ამას რა ქვია. ამას რა ქვია? Star power-ი. და ნუ მოკლედ, მეგობრებო, ავედი ვართ ხლა ჩვენ 288 თასზე. 288 თასზე და ნახეთ უბრალოდ ამას ვიდეოსთვის ვიტოვებდი, ნახეთ უბრალოდ რამდენი ეს გვაქვს გასახსნელი, აუ ჭედავს. თან ძალიან ჭედავს. შემთხვევით ავიღე. კაი, ნუ მოკლედ. და ესეთი ისა გვაქვს მეგობრებო. და ხო, რას ვამბობდი? ნუ მოკლედ ვიტოვებდი ამეებს რა. და მოდით დღეს ჩვენ გავხსნათ. ეპიკი, უკვე ეგრევე ეპიკი. და ეპიკი. ცოტა გავიგე მეგობრებო ამ თამაშზე. Collect Super Rare Brawler free არის. უფასოდ შეგვიძლია რომელიღაცა ბრაულერი ავიღოთ. ეხლა ისე ზუსტად არ ვიცი რომელი ბრაულერი ჯობია. მგონი ყველაზე კაი არის დერილი ან ჯესი. არ ვიცი. მოდი დერილი ავიღოთ. ეს ჩვენი შემდეგი ბრაულერი, რომელიც არის დერილი. ხსნით power point-ებს. შემდეგ coin-ები, ისე, მერე power point-ები, coin-ები. ნუ მოკლედ მეგობრებო, ჭედავს და ეს გამოსწორდა იმედია. არ ვიცი, ახლა გავალდა თუ გამოსწორდა, არ ვიცი. უი, ახალი ისინი გავხსნით, ეს არის hot zone და duels. არ ვიცი მეგობრებო ეს თამაშები და unlock El Primo. ნახეთ. El Primo. El Primo დავაგდეთ. ეს არის სეზონ quest-ი რაღაც არ ვიცი. ახალი quest-ები გამიხსნა მეგობრებო, ნახეთ. ბიჭო, რამდენი quest-ია? აუ, რა მაგარია. ნახეთ რამდენი quest-ია. ხო, აქ როგორც გავიგე სეზონებით, აი და ეხლა არის მე-40 სეზონი თამაში და 13 დღეში სრულდება ეს სეზონი, მეგობრებო. უკვე ძალიან სამი წუთია რაც ვიღებთ ვიდეოს და შემდეგი ისევ ვახ, ამებრა ეხლა ენა. შემდეგი არის ისევ სუპერი არის 300-ზე, ამიტომ დავიწყოთ თამაში და ხო, როგორც იცით, არა არ გეცოდინებათ, ჩემი საყვარელი ბრაულერი არის. უი, უფასოა გადის ეს რაღაც. მოდი ასე ვიტყვი. ჩემი საყვარელი ბრაულერი არის ედგარი, ჩემო მეგობრებო. და ჩემს ძველ ეკაუნტ, ჩემი ძველი ეკაუნთი ვიპოვე. გუშინ ვიპოვე ჩემი ძველი ეკაუნთი და განახებთ მერე რა, აი ცოტა მერე რა. ხა ვერ განახებთ ჩემს ძველ აკაუნთს, აი ძალიან ძველ, აი ძალიან დიდი ამებნა ენა ისევ. ჰაჰა. კაი. მაინც ბოდიშით, ბოდიშით. მოგწონთ. ხო, და რას ვამბობდით? ხო, ჩემი ძველი აკაუნთი, რომელზეც ვთამაშობდი ძალიან დიდი ხნის წინ, ის აკაუნთი ვიპოვე რა. და მაგას მერე განახებთ. ახლა მოდი დავიწყოთ ედგარით თამაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქვესტებიც მაქვს ედგარზე. და მოდი მოკლედ დავიწყოთ რა. აღარ უნდა ეხლა ამას ბევრი ლაპარაკი. დავიწყოთ ჩემი საყვარელი. იმიდან, რა ქვია, game mode-იდან duo showdown-ი და დავიწყოთ. ჩემი თიმერი არის ფრენკი. და დავიწყეთ. როგორც ნახავთ ფონზე და ექრანზე, მყავს რაღაცა 19 ბრაული, მაგრამ მგონი ზუსტად აღარ მახსოვს. მაგრამ მერე ეხლა აი იქ რაც არის ეს მთავარი ქუბი. წინაშე ეგრევე სხვა ხაზრი არ აქვს, იმიტომ რომ ეგრე იქნებიან. აქ არის ბო. ჩემი საყვარელი ბრაულერი, სხვათა შორის კარგად ვთამაშობ. არა, აი ვერ მიტვდა ფრენკ, მაგრამ რატო გამოვიყენე სუპერი? სუპერის დროს ვისწრაფდები მგონი. შევამჩნიე ახლა შოუდაუნი. ოპა! აი აი აი. ტიპის ზონაში მოკვდა, მოვიგეთ. Most takedowns, most damage მიიღო ფრენკმა. ოკეი. ჩვენი პირველი თასები. მოკლედ, დავიწყოთ რა. Play again-ს მივცეთ. Defeat 16 enemy. ძალიან ძალიან ესეთი ადვილი ისენი მაქვს მე. ქვესტები ახლა. მოკლედ მეგობრებო, გამოიწერეთ ახლა დაალაიქეთ ვიდეო რა. დღეს ძალიან ამებნა ენა ვიდეოს და მებნევა ენა. ფრენკ გახსენი ეგ power ქუბი. ამას როგორც power ქუბები ქვია. ეგრევე შუაში შევდივარ. არავინ არა ამას შუაში არავინ არ შემოსულა. აღო პოკო ეხლა. უი. ჩემი სუპერით მოკვდა პოკო. აი რამდენი უნდა დავარყვა ელ პრიმოს, რომ მე რამდენი ქილი გავაკეთე, მგონი სულ ყველა მე მოვკალი. აი ეხლა ბროკსაც მივაყოლებ და ბროკ მოდი. ბროკ. ბროკ. არა ეხლა ფრენკმა მოკლა. მგონი ისევ ის ფრენკი რომ არ ვიცი. მგონი ეგ არის ისევ. ვაიმე ემზი. მოდი. აი აზრი არა აქვს მაგ power cubes რო აიღებ. და პირველ ადგილზე გავედით. ძალიან მარტივად. ო, იმდენ play again-ს გავაკეთებ. აი, იმდენ play again-ს გავაკეთებ. აი, არ ვიცი, აი ყველა ქვესტი რომ მქონდეს რა შესრულებული, აი მაგდენს გავაკეთებ რა ჩემ მეგობრებო. არა კაია დუო შოუდაუნში შევედით. და მერე ვნახოთ თუ რამდენ XP ავიღებთ და რამდენ მეტ გავხსნით. მთლიანად ჩემი აზრით ვერ შეივსება რა. თუ ყველა ხუთასიანია, ცოტა ვერ გავიგებ. რა ნუ რა იცი. ოპ, მოდი აქ. მოდი ბიჭო. გასაძველი თუ რა. კაი, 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 ემზი, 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 ბოდიშ, ბოდიშ. ვაიმე, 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 ვაიმე. დავაი, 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 მოკლე, დავაი, დავაი, დავაი. დავაიმე, დავაიმე, გავიგდეთ. ნიტა იყო, ხო? ხო. ნიტა, ნიტა. ექვსი კილი გავაკეთე, რაც ძალიან კარგია. შევასრულეთ ძალიან, თითქმის ძალიან ბევრი ქვესტიც. ძალიან ცოტა დამრჩა ყველაფერში, მეგობრებო. ვაიმე. ეხლა რა მაგარი ისენი მექნება. და რამდენს ავაგროვებთ XP-ს. ვახ, ძალიან მებნევა ენა. ეგ არის ჩემი საყვარელი ბრაულერია. ხო. ამ ვიდეოში ალბათ ბევრჯერ ვიტყვი ამას, რომ ეს არის ჩემი საყვარელი ბრაულერია, მაგრამ მოვკვდი. ვავკვდი ვაიმე. და მეხუთეზე გავედით. ჩემი აზრით დავიმსახურეთ მეხუთეზე გასვლა, იმიტომ რომ ვაიმე. ნუ ახლა ესენი რა დამრჩა. მაგრამ დანარჩენი შევასრულე, მაგრამ play games მაინც გავაკეთებთ. მე ყველაფერი უნდა შევასრულო დღეს. ქვესტები არა. ეს განსხვავება ქვესტები და ისე რა. აი any player-ი რა, რომელი brawler-ი. არა დღეს ედგარით ვითამაშებთ სულ და ხო რა. ედგარით ვითამაშებთ. ეგრევე შევუტიოთ, აბა არა, აი სულ რო შევდივარ, მე ჩემი ენიც კვდება. ამიტომ აღარ შევალ, ეგრე აღარ გავაკეთებ. ბროკის ის არის ეხა ერთი დარტყმა რა. სიცოცხლე აიმატე, რას აკეთებ? ვაიმე, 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 ნიკო რა დაგერხა. ემზი, ემზი. შენზე მეტი მაქვს power ქუბი. და ჩუმად. Leave me alone. ვაიმე, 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 ვაიმე. ვაიმე, მოვკალი, მოვკალი. გადაუარე ყველას. აი რასაც ქვია, გადაუარე ყველას. იქით არიან? მგონი იქით არიან. ოპა, ეი. Easy ვინი. Easy მოგება. ბევრი ის დამრჩა, მაგრამ აი თითქოს ცოტა დამრჩა რა, აი ქვესტები, მაგრამ ბევრი დამრჩა სხვათა შორის ქვესტები. ამიტომ მეგობრებო, გამოიწერეთ ლაიქ და დაალაიქეთ ვიდეო. შეიძლება ნახევარ საათიანი ვიდეოც გამოვიდეს, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, ედგარზე ყველა კვესტი უნდა შევასრულო. ვაიმე რა გირკაბირკბია, ძალიან აღვიმატეთ ეხლა მოდი რა, მოდი კარგ, ჩემ ძაღლი. მოდით ბიჭო. მგონი ესეც იზი ვინია. Get away from me. ეს ავივსოთ, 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 ავივსოთ. აუ, მე რო გადავხტები, ის გადმოხტება რა აზრი აქვს. მოდი. პავერ კუბი არ გახსნა. ამაცალა. პავერ კუბი ამაცალა. არ შეიძლება ესე ბიჭო, ჩემი გახსნილი პავერ კუბი იყო ბრატ. შენ არ გასწავლეს რომ სხვის არ უნდა აიღო? მეგობრებო, ეხლა კიდევ ვითამაშებთ ხუთ თამაშს და ხუთივე უნდა მოვიგოთ, რომ ყველა ქვესტი შესრულებული იყოს, ანუ ხუთი თამაში და ყველა ქვესტი იქნება შესრულებული. რაც ძალიან მაგარია. მეგობრებო, ბევრჯერ ვიტყვი ამ ვიდეოს, რომ გამოიწერეთ ლაიქი, იმიტომ რომ ანუ თქვენც ვაკეთებთ ვიდეოებს, თქვენ ხო არ გამოიწერეთ. აბა ადამიანს დღეში ემატება 21 დღე, მეორე კვირაში, მემატე, ამიტომ ავიდეთ რა 30 გამომწერზეც. 20-ზე რო ავედით, 30-ზეც უნდა ავიდეთ. წამო აქედან ეხლა power კუბები აქ იქნება. შოუდაუნია უკვე და ორით რა გავაკეთოთ? აი რა გავაკეთოთ? რანაირად მოვიგოთ? რანაირად? რანაირად უნდა მოვიგოთ? მოვიგეთ. მეორეზეც რო გავიდეთ, მოგებათ ჩამეცვლება. ვაიმე. არა ეხლა 13 ბეთალი რანაირად ვითამაშებთ. არა, მაგდენს ეხლა ვერ ვითამაშებთ. მაგრამ ვითამაშებთ რა. აი ყველა ქვესტი. კაი და მაგ 13-ას ვითამაშებთ, ოღონდ ვიდეოებს არ გადავიღებთ ცოტა რა. მეგობრებო, ეს არის უკვე Brawl. Stars-ზე მეორე ეპიზოდი. მოდი დავყავთ ეპიზოდებად. მგონი არა, არ მინდა ეპიზოდებად რო დავყო. სულ Brawl Stars-ზე ხო არ გადავიღებთ კიდევ ერთ. მადლობა თამაშების გავექიდია მაშინ. ბაიონეტა. მგონი შენიანი იყო. ვაიმე რა დილემები რა, ახლა 6-6-ია. მოდი ბროკ, გამოყვები. გამოყვები. მოვიგეთ. მეექვსე და მეორე თამაში. ახლა გვაქვს სამი თამაში სათამაშო რომ ყველაფერი ავიღოთ. აი 13 თამაშს მართლა ვერ ვითამაშებთ რა. სამ თამაშს ვითამაშობ, მაგრამ 13-ს ვერა. შეიძლება ვითამაშო ეხლა სამი თამაში რაღა 10-ზე თუ ავედი. 1000-ია ბოლო-ბოლო 1000 XP. ერთი ისა ხაზი. არა, არა ვითამაშო. ამ ვიდეოში გვექნება unboxing-ი. არა, შემდეგ ვიდეოში იყოს. მოდი, შემდეგ ვიდეოში იყოს opening-ი. Box opening-ი. Star drop opening-ი. რავი, რა ქრია რაღაც რაღაცას დავარქვე. რაპორტია ეგრე უფრო აი აქ არის, აი აქ არის, აი ხალხი. აუ ისე იქ არის. Okay, wait for me. აი მოკლავს მაგას ჩვეულებრივ. აბა, სად ხარ შენ? მოდით. ნუ წელავთ რა ამ დროს, დავიღალე, მოდით. ნუ გარბიხართ. და დაველოდოთ ზონა როდის დაპატარავდება, მოდი. მოდი რა, მოდი. ზონა როდის დაპატარავდება, დაველოდოთ. აი ესე ვიდეოს აღარ ვწელავ, მოდი აქ. თიმეითი მოკვდა. აზრი არა აქვს ჩემ თიმეითს. მოდი გამოვიყენოთ გაჯეტი. და ეგრევე გავურაშოთ ნიტას და უშენი რა. რაღა პოკო, რაღა პოკო, იმენა გაგასულელო ბიჭო. მოვიდეთ. მე აი. ციები იმედად. ხო. კაი, ვითამაშოთ კიდე ხუთი თამაში ხა რა ვქნათ. მოდი ამ თამაშს გამოვტოვებ. ეს თამაში მოვიგეთ და გავედით პირველ ადგილას. ახლა კიდევ ერთ თამაშს ვთამაშებთ. მეორე თამაშიც იზი მოგება. ახლა გადავიდეთ მესამე თამაშზე. ესეც ჩვენი მესამე მოგება და ახლა დაგვრჩა სულ რაღაც ორი მოგება. და ბოლო თამაშს ვითამაშებთ. მეგობრებო, ახლა დაგვრჩა ბოლო თამაში და ჯობია დავიწყოთ. ყველა კვესტის შესრულების ბოლო თამაში. ამდენი ხელი არ მithამაშია ჯერ არასდროს. არ მგონი, არ ვიცი. და მგონი ამიტომ მოვიგებთ. ჯეკი ყავს ისევ კი, ის ვიღაც ჯეკი. იმის მერე მომყვება და რაღაც ემოჯებს მიგზავნის, არ ვიცი რა უნდა, ემოჯებს. ემოჯი. რა მაგარია. რამდენი თიმი დარჩა ეგეც სულ არ ვიცი. ეგ არის. ვაიმე ჩემი თიმერი, ჩემი თიმერი. ნო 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 ვთქვათ. შენ ცოტა საფრთხილოა, მაგრამ ახლოდან არაფერი არ არის. ვაიმე არა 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 ჩემი ხედი. რამდენ სტრიკებს ვაკეთებ. აჰა, მოკვდა ჩემი ორი, ხო? კი, კაი, გადავხტით. აი ეს ბოლოში ვიაროთ სამი თიმი, მერე ორი თიმი რო დარჩება დაიწყება შოუდაუნი, მერე მივაყაროთ. ხო, აი, უკვე ეს ხელიც მოგებულად ჩაგვეთვალება, ამიტომ წავედი მე. მაგრამ მაინც პირველი მინდა გავიდე. თუ მოვკვდი არ ავშავს, იმიტომ რომ ეხა ნახეთ რა მოხდება. მაინც შემეძლება ეს ღულა. წავედით მერვე თაიერზე, გავხსენით ბოლო და გაგიჯერებთ რა. სხვას თამაში. ჯერ ვხსნით სტარდროპებს, ესეთი რაღაც გააკეთეს ჩვენმა სუპერსელმა, რომ ხო, ნუ მოკლედ რა. კაი, დავიწყეთ. ვაიმე ეპიკი. ეს არის ლეგენდარული ვიდეო მეგობრებო რა. თქვენ რო აზრზე არ ხართ, მომატეთ, ნახეთ რამდენი და 21000! ჰო, ხო ვთქვი 30 კაცდებათკო. ნახეთ უბრალოდ. ნახეთ რამდენი გვაქვს ჩემი ქვესტები. ნახე რა დაცოტავდა. ოხ, ეს რა იყო ჩემი? ვაიმე. ნახეთ უბრალოდ რამდენი გვაქვს. კაი, დავიწყოთ. მონი ჰანტ, მაგას მერე ვითამაშებ. ხო. ავიღოთ ახლა ჩვენ აქ რომელი დინამაიკი არტილერი რაღაც ბრაულერი. დინამაიკი მერე 100. ვაიმე რა მაგარი ვიდეო გავაკეთეთ ჩემო მეგობრებო, ეს რა არის? ეს რა არის? ეს რა ვართ? ა? 50 ღმერთო რა ვაიმე რა მაგარია. ეს კლაპს რაღაც. აა, მე გაფიქრე. Okay, welcome to the club. Let's go, რაღაცა დებილობა კლუბი მაქვს, რომელიც არ მინდა. მერე ქართველებს შევალ. შემეძლება, ნუ მოკლედ არ ვერაფერი არ მაინტერესებს. ეხლა მთავარია გავხსნათ კოლტი. რა მაგარია. კოლტი. კოლტი. მალე გავხსნით ბოსაც. სო. Iconic 1. ეს არ შეგვიძლია, შემიძლია შევიცვალო, ანუ ავიყენოთ ეს რატო არა? Not in a club. ჩემი კლუბიც არ მაქვს. ხო? 34 მოგება, სამი სამზე ერთი მოგება, არა რა. Claim your first რაღაც. ახლა გავხსნათ მოდი ერთი სტარდროპი. და всё რა. დავასრულოთ მეგობრებო ვიდეო. მოკლედ დღეისათვის ხო იმედია მოგეწონათ, იმედია იხალისეთ, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. მე კი შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ძალიან კარგი ვიდეო გამოვიდა ჩემი აზრით და დასადები ვიდეო, ხო? ეხლა რა მინდა გითხრათ, ჩემო მეგობრებო. ეხლა თქვენ უნდა გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. არა, ვიდეო უნდა დალაიქოთ, მაგრამ უნდა გამოიწეროთ არხი რა. თვის ბოლომდე უნდა ავიდეთ 30 გამომწერზე. ახლა კი ნახვამდის. გამოიწერეთ არხი.